გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. შიდობისა მოგესალმებით. განათლება დღის არხზე დაიწყო ღია ეთერში რადიო იმედის დღის არხზე 4 შაბათია ტრადიციულად საინტერესო თემით ხვდებით და როგორც ყოველთვის მაქვს მოლოდინი რომ კვლავინდებურად რაღაც საოცრებას გავეკებ, იმიტომ რომ როდესაც New Vision-ის შესახებ ვიწყებ საუბარს ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში მუდმივად მაქვს გაოცება სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. მამკა ხანთაძეა ჩემი თანაწამყვანი კვლავინდებურად. მამკა მოგესალმები. ამჯერად რა არის თემა რომელსაც გავშლით, ვისაუბრებთ და რომელსაც გავაოცებთ ჩვენს მსმენელებს? დღეს გადავწყვეტეთ, რომ შემოგთავაზოთ კიდევ რამდენიმე თემა ჩვენი საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის შესახებ, რადგანაც თუ გახსოვთ, წინა პირველი გადაცემიდან ძალიან დიდი გამოხმაურება იყო ჩვენს გვერდზეც და თქვენთან რადიო ეთერშიც და ვფიქრობ, რომ მედიცინა ახლა ზუსტად ყველაზე უფრო დაინტერესებადი თემაა ზოგადად ქვეყანაში და ამ ხრივ ჩვენც რაღაცებს ვაკეთებთ, ისეც რომ მეტი ინოვაცია და მეტი კარგი ესეთი პროფესიული სერვისი შევთავაზოთ მოსახლეობას. ამის გამო მოვიწვით ზუსტად ჩვენს დღეს ჩვენი სტუმრები წარადგენ ალბათ შენ. ხადია წარადგენ და ასევე თემა არის სტუმრები არის დაგეგმილი სწორედ იმ მიმართულებით, რომელიც არის ძალიან საინტერესო და აქტუალური დღეს. მუდმივად საუბარია იმაზე, რომ სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა დაავადება გაახალგაზრდავდა და მსურს გადავამოწმოთ ჩვენს სტუმრებთან შესაბამის თემატიკიდან გამომდინარე. ზურაბ ხეცურიანი ონკოქირურგი, ზოგადი ქირურგი, მედიცინის დოქტორი და პროფესორი გვსტუმრობს New Vision უნივერსიტეტის ჰოსპიტალს წარმოადგენს ხადია. ბატონი ზურაბი დღეს მოგესალმებით. და უღრმეს მადლობას გიხდით გაცემაში სტუმრობისთვის. ასევე მინდა წარვადგინო ჩვენი სტუმარი თამარ გურაბანიძე, ოფთალმოლოგი. მოგესალმებით თამარ, მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. თამართან მე სამდენიმე კითხვა მაქვს ჩემი მხედრობიდან გამომდინარე და ვისარგებლებ შემთხვევით და ეთერის დროს უნდა ვკითხო რაღაც. მუდმივად საუბრობენ იმაზეც, რომ განსაკუთრებით საინტერესოა თამარი მუშაობს, მე რამდენიდაც მაქვს ინფორმაცია ბავშვებთან. შესაბამისად ძალიან მწვავეა დღეს თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში გადჯეტებთან ურთიერთობის თვალსაზრისით როგორ დავარეგულიროთ ეს ამბავი, იმიტომ რომ გარდამხედველობისას სხვადასხვა პრობლემასაც იწვევს და სხვა შორის რამდენად არის კორელაციაში ონკოლოგიასთან, მითებიც ვრცელდება ხოლმე ამასთან დაკავშირებით, საინტერესო იქნება გადამოწმება ბატონ ზურაბთანაც. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ზოგადად როგორია ონკო დაავადებების გავრცელება საქართველოში? ცხადია სხვადასხვა მიმართულებით არის მატება, თუ შეინიშნება კლება გარკვეული მიმართულებით და რას უკავშირებთ? გაიზარდა ცნობიერების დონე და ადამიანებმა გადაწყვიტეს ექიმთან მივიდნენ დროულად და გამოვლენილი დაავადებები, გამოვლენილი ასე ვთქვათ, რიცხვია გაზრდილი, თუ რა არის კონკრეტულად ამის მნიშვნელობა? მოახსენებთ, რა თქმა უნდა, ალბათ ყველაფერი ერთად ეს ადრე გასულებში და გასულებში თუ იშვიათობა წარმოადგენდა განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში 40-მდე სიმსივნე ითვლებოდა ერთეულ და ასე ვთქვათ აღსანიშნავად განსაკუთრებულ აღსანიშნავ შემთხვევა, დღევანდელი რეალობა ისეთია სამწუხაროდ, რომ საკმაოდ გავრცელდა და მოიმატა რიცხობრიობით ასე ვთქვათ 40-მდე და ახალგაზრდებში განვითარებულმა სხვადასხვა ავთვისებიანმა პათოლოგიებმა. ყოველწლიურად დაახლოებით საქართველოში 7000-მდე ახალი შემთხვევა აღირიცხება ონკოლოგიური დაავადების და მათ შორის განსაკუთრებით ჭარბობს, რა თქმა უნდა, ასაკოვნებში შედარებით, თუმცა ეს რიცხვი საკმაოდ გაახალგაზრდა. უკვე აღარ გვიკვირს 40-მდე კუჩის კიბო, ნაწლავის კიბო, თუ კი ჩვენი მიმართულებით რაც შეეხება ხდება, ხდებიან ასეთი პაციენტები და რა თქმა უნდა ეს დაკავშირებულია როგორც ეკოლოგიურ დაბინძურებულ გარემოსთან, არაჯანსაღწევასთან, ბავშვებთან ცხოვრების არაჯანსაღწესთან, ასევე რა თქმა უნდა დიაგნოსტიკამაც ძალიან დიდი მნიშვნელობა იქონია ამასთან დაკავშირებით, რადგანაც უფრო თუ კი შეიძლება ადრე ისე ყოფილიყო რომ ვერ აღმოჩენილიყო ესა თუ ის ავთვისებიანი დაავადები, ეხლა ადრეულ სტადიაზე შედარებით უფრო მეტი რიცხვი და საერთოდ აღმოჩენა დიაგნოსტიკის მეთოდების სრულყოფამ განაპირობა ისიც, რომ უფრო მეტი და მეტი ახალი შემთხვევები ხდება დიაგნოსტიკის თვალსაზრისით. ოღონდ გაიზარდა საწყის სტადიაზე გამოვლენილი. რა თქმა უნდა, დიაგნოსტიკის მეთოდების სრულყოფა უფრო საშუალებას იძლევა პირველ მეორე სტადიაზე უფრო მეტი რაოდენობით პროცენტულად ასე თქვა იქნას აღმოჩენილი ესა თუ ის დაავადება, ვიდრე როგორც განსაკუთრებით გასულაცნობებში იყო ძირითადად მესამე მეოთხე სტადიის სისვენები ხდება. თუმცა რა თქმა უნდა ეს პრობლემა აღმოფრული არ არის და დღესაც საკმაოდ ხშირია ესეთი შორსასული პროცესები, როცა მომართავს პროცეს დიაგნოზ სტადიაში უკვე პაციენტი ექიმს, როცა უკვე არც თუ ის ეფექტურია ან არაეფექტურია ჩატარებული მკურნალობა. თუმცა მაინც ადებეთი ტენდენცია ამხრივ არის. მუცლის ღრუსთან მიმართებაში თუ ჩვენ ვისაუბრებთ ონკოლოგიური დაავადებების შესახებ,
თქვენი კოლეგების გარკვეული ნაწილი ამბობს, რომ სიმპტომებზე საუბარი არის ძალიან ცუდი, რადგან შესაძლებელია ესე თუ ის სიმპტომი სხვადასხვა დაავადებასთან იყოს დაკავშირებული და ფსიქოლოგიურად ძალიან დიდ სტრესს ვაყენებდეთ ნებისმიერ პირს, რომელსაც თუნდაც კუჩთან დაკავშირებით ტკივილი შეგრძნება ქონდეს ამ წუთს და მან იფიქროს, რომ მას აქვს ონკო დაავადება. რა თქმა უნდა, როგორია თქვენი მიდგომა და რა შეგვიძლია გითხრათ? რა თქმა უნდა, ანუ ნებისმიერ ჩივილი, რომელსაც პაციენტი განიცდის, მაშინვე შეიძლება არ დაუკავშირდოთ ეს ონკოლოგიურ პათოლოგიას. თუმცა განსაკუთრებულ დექიმს უნდა ჰქონდეს, მით უმეტეს ამ დარგში მომუშავეს, ეგრეთ წოდებული ონკოლოგიური სიფხიზლე, რომ ნებისმიერი ჩივილების აღმოჩენისა და უკვე დიაგნოზის დადგენის შემთხვევაში მხედველობაში იქონიოს ონკოლოგიური დაავადების განვითარების ალბათობა. თუმცა რა თქმა უნდა, ნებისმიერი ჩივილი გულძმაროა, ეს უსიამო შეძლება, ასე თქვათ, კუჩნაწლავის ხრი საბედნიეროდ რა თქმა უნდა არ არის ყოველთვის დაკავშირებული ონკოლოგიურ პათოლოგიებთან, თუმცა არა ეს გამორიცხული ამის არსებობას და რა თქმა უნდა, რაც ექიმი და პირველ რიგში პაციენტი დროულად მიმართავს სამედიცინო დაწესებულებას, ხოლო უკვე მიმართვის შემდეგ ექიმი ჯობია გამორიცხოს თავიდან, ექიმა გამორიცხოს ავთვისებიანი დაავადების მიმდინარეობა, შემდეგ ყველაფერი პროგნოზი უკეთესი და კეთილზაიმედო იქნება აქედან გამომდინარე. მაინც საუკეთესო პრევენციად, მაინც იცვლება ეს ყოველწლიური ანალიზების კეთება. რა თქმა უნდა, ადრეც იყო ჩემს ბავშვობაში, მახსოვს რეკავდენ სახში დისპანსერიზაციაზე პოლიკლინიკიდან და განვითარებულ ქვეყნებში ყოველწლიურად, თუმცა ჩვენ ქვეყანაში შემოვიდა პროგრამები, სკრინინგი, სხვადასხვა პრევენციისთვის, სხვადასხვა ავთვისებიანი დაავადების. არის კოლორექტულ კიბოზე არის პროგრამები. მაგრამ სამწუხაროდ ეს ყველა მიმართულებას არ მოიცავს მუსიკის. აი ნიუჟენ უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის შემთხვევაში როგორია გამოცდილება? კოლორექტულ კიბოზე არის პროგრამები მუცლისღრი პრევენციის და დიაგნოსტიკის. ვინ არის ჯგუფში ამ შემთხვევაში? ეპიდემიოლოგიური სამსახური წარმართავს ერთ-ერთი ამ და მოსახლეობას თქვა არის ასაკობრივი კატეგორია გარკვეულ დაავადებებთან მიმართებაში სკრინინგს როდესაც გულისხმობთ ჩვენ გარკვეული ასაკობრივი კატეგორიის მოქალაქეებისთვის არის ხოლმე განკუთვნილი 40-მდე და 40-ის ზევითაც რა თქმა უნდა ძირითად 40-მდე პაციენტებისთვის არის ხოლმე თქვენ კი თქვით რომ სიმპტომებზე საუბარი არ არის რელევანტური მაგრამ აიც რადგან სიფხიზლე აღნიშნეთ ექიმებთან მიმართებაში საინტერესო იქნება თქვა რა არის ეს ძირითადი მიმანიშნებელი რაც ამ დროს არის გასათვალისწინებელი თუნდაც დროული მიმართვიანობის თვალსაზრისით და გაჩემს მეორე ნაწილში პრევენციაზე აუცილებლად ვისაუბრებთ პირველ რიგში ვერაგი დაავადება ასე თქვა ჩივილები როცა წამოდის მოდის წინაპლანზე ხშირ შემთხვევაში უკვე დაგვიანებულია ან შორსასულია პროცესი თუმცა არის რა თქმა უნდა რომელსაც ნიშნები კლინიკური ნიშნები რომელსაც პაციენტმა ადამიანმა საერთოდ უნდა მიაქციოს ყურადღება ზოგადი სისუსტე კუჩნაწლავის მუსლიზმის ხრი მოგახსენებთ ციტატად ზოგადი სისუსტე ბადის დაქვეითება წონის კლება გაურკვეველი მიზეზებით ასე თქვათ შეიძლება კუჩნაწლავის ხრის იყოს ღებინების გულისევის შეძნება ან კუჩის მოქმედების გაძნელება ან ნორწოიანი სისხლიანი განავლის არსებობა ან კიდევ ღებინება, თქვათ, გამოხატული უკვე საკმაოდ შორსასული პროცესში, ან მუქი ფეის განავალია, ყავის ნახარშის გავსეს უკვე კუჩის დაავადებისთვის. ტკივილი და როგორც ასეთი, ტკივილი უფრო შორსასულ შემთხვევებისთვის აი დამახასიათებელია. ეს ყველაფერი ვლინდება თავიდან სუბუქი ეს ერთი შეხედვით არც თუ ისე მნიშვნელოვანი სიმპტომების სახით, რამაც ის რასაც უნდა მიაქციოს ადამიანმა ყოველთვის ყურადღება. ეს ქეს ნიშნით არის თქვა განსხვავებული მაჩვენებელი. უჩვენებს მამაკაცებს, ის კიბო უფრო მეტად მამაკაცებში ჩარბობს და მაგრამ თუმცა ეს მაჩვენებლები კუჩნაწლავის ხრი მეტნაკლებად დაახლოებით თანაბარია. საყლაპავის კიბო უფრო მამაკაცებშია შედარებით. რადგან დიახ, მაგარი ალკოჰოლური სასმელი, თამბაქოს უხეში ცხიმოვანი და გადაუმუშავებელი საკვების ხშირი მიღება, მექანიკური გაღიზიანება და განსაკუთრებით თამბაქოს და ალკოჰოლის კომბინაციაც, ასევე ზის განსაკუთრებით საყლაპავზე შეიძლება უფრო მეტად ითქვას. ყველაზე კაი კომბინაცია ის. კანცეროგენული ეფექტი აძლიერდება, ასე ვთქვათ, მოქმედებას. თუმცა კუჩნაწლავის სხვა მხრივ დაახლოების სტატისტიკური მაჩვენებელი თანაბარია. ერთად საყლაპავზე შედარებით უფრო მეტია მამაკაცებში. და პრევენციაზეც ვისაუბროთ მაშინ აქვე და შემდეგ მეორე ნაწილში ვცლად დავუთმოთ დრო ალბათ თამარს უმშვენიერეს ექიმს ჩვენს ეთერში ოფთალმოლოგიის შესახებ. პრევენციის საუკეთესო საშუალებები რა არის ამ დროს? თითქოს ძალიან მარტივია, მაგრამ ხშირად გვიჭირს ხოლმე ელემენტარული წესების დაცვა ჩვენი მეცხოვრების წესიდან გამომდინარე. არის ეს გამოწვევა თქვენთვისაც? პაციენტში ასრულოს დაკისრებული ცხოვრების ესეთი დაძაბული რიტმი, ყოველდღიური საზრუნავი ეს ამცილებს შედარებით ყურადღებას ჯანსაკუთრად ჯანმრთელობის მიმართ, მაგრამ ეს უკანა პლანზე არ უნდა იყოს ჩვენთვის.
პირველში ალბათ ცხოვრების ჯანსაღი წესი მეტნაკლებად რა თქმა უნდა კვების რეჟიმის დაცვა აი კუჩაცავის და მოსისმის დაავადების შემთხვევაში გამოყენება ნაკლებად შებოლილი ცხიმიანი უხეში საკვების დამარილებული საკვების და უფრო მეტად სცენარიული საკვების შიდი გამოყენება კვების რაციონში ასევე აი ესეთი მალფუჭებადი და არასაიმედო კვების ობიექტებიდან ხშირად კვებისგან თავის შეკავება ასე ვთქვათ და ცხოვრების ჯანსაღი წესი ვარგისენობის ბადის შემოწმება შედის ხოლმე ან სამწუხაროდ უნდა იყოს აღნიშნული პროდუქციაზე რომელია თქვათ გენმოდიფიცირებული თუ არა ეს ამაზე ცოტა ჩვენ ქვეყანაში ეს სირთულე წარმოადგენს თუმცა ამაზეც უნდა იყოს გარკვეული პაციენტი ადამიანი რას ყიდულობს რას მიირთმევს ასე ვთქვათ საკვებად რას იღებს რომ ესე იგი თავი დაიწყოს მეტნაკლებად ესეთი პროდუქტებისგან რომელიც ზდის აფისებიანი პათოლოგიის განვითარების ის თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შედარებითია და ჩვენ ისე არ შეიძლება მივიღოთ ჩავთვალოთ რომ რახან ჯანსაღად იკვებებით რახან აქტიურად ვარჯიშობთ ან ცხოვრების ჯანსაღი წესით ვარ დაკავებული ეს იმას ანიშნავს რომ ჩვენ ექიმთან არ მივიდეთ და ამით შეიძლება შემცირდეს რისკი თუმცა რისკი ყოველთვის არის და ალბათობა არის დადგენილია ეს საზოგადოებრივი მკვლევარების კერძოდ ბრიტანელები სამეცნიერო წრეების მიერ რომ ადამიანს ვარაფერ ემართებოდეს და 150 წლამდე ცხოვრობდეს ყველა აბსოლუტურად და სხვა დაავადებით არ ხდებოდეს ასე თქვა ლეტალური გამოსავალი აბსოლუტურ უმრავლესობას სიმსივნით დაიღუპებოდა ანუ უჯედი განიცდის ტრანსფორმაციას ასე თქვა მუტაციას რა თქმა უნდა გარე ფაქტორების ზემოქმედებით თუ თვითონ ორგანიზმში მიმდინარე ფაქტორების ზემოქმედებით ამიტომ რისკი ყოველთვის არის მაგრამ შეიძლება შევამციროთ ეს რისკი კი ბატონო რაფერტი კითხვა თუ შეიძლება აი ბოლო პერიოდში თუ შეიმჩნევა რომ აი უფრო გახშირდა ნაადრევი დიაგნოსტიკა ონკოპათოლოგიაში რა თქმა უნდა ეს სასიამოვნო ტენდენცია რა თქმა უნდა პირველ რიგში არის მოსახლეობის ალბათ შემეცნების და პოპულარიზაციას ამ ჯანსაღი ცხოვრების წესთან გამომდინარე პოპულარიზაციის უფრო მეტი ასე ვთქვათ მეტი პაციენტი მიმართავს ნაადრევ სტადიაზე ექიმს და უფრო დიაგნოსტიკის მეთოდებმა რა თქმა უნდა სრულყოფილება განიცადა და ეს უფრო გვეხმარება რომ უფრო ნაადრევ სტადიაზე მოხდეს აღმოჩენა დაავადება. ეს საინტერესო დიალოგი განვაგზავნოთ მოკლე სარეკლამო ჯრის შემდეგ New Vision საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის წარმომადგენლები გვსტუმრობენ ონკოლოგიისა და ოფთალმოლოგიის შესახებ საუბრობ. დღეს ეს არის განათლება დღის არხზე, რაც თავის თავში ცხადია მოიაზრებს შემეცნებით ელემენტებს სწორედ ამ მიმართულებით ცხადია. ზურაბ ხეცურიანი ონკოქირურგი გახლავთ გაცემის სტუმარი მედიცინის დოქტორი პროფესორი ასევე თამარ გურაბანიძე ოფთალმოლოგი, რომელთანაც საუბარს გაცემის მეორე ნაწილში ვგეგმავთ. ვრცლად მამკახათაძე ტრადიციულად თანაწამყვანი გაცემის. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გადაცემას განათლება რადიოემედის დღის არხზე წარმოგიდგენთ New Vision University. New Vision University. შექმნილი შენი მომავალი. რეკლამის დრო რადიოემედზე. სად არის იდეალური პირობები ავტოსესხზე? რა თქმა უნდა, სვის კაპიტალში. მხოლოდ სვის კაპიტალში შეგიძლია ისარგებლო 60 დღემდე საშეღავათო პერიოდით ავტოსესხსა და ავტოლიზინგზე, გირავნობის ხარჯისა და გაცემის საკომისიოს გარეშე. იჩქარეთ, ისარგებლეთ იდეალური პირობებით ავტოსესხზე სვის კაპიტალისგან. ეფექტური წლიური 50%. ეწვიეთ სვის კაპიტალის ფილიალებს ან გაიგეთ მეტი ნომერზე 2-300-300. ფარმადეპოში ბეჭდების აქცია დაიწყო. ყოველ ოცლარზე მიიღე ერთი ბეჭედი, შეაგროვე ბეჭდები და მიიღე 50%-იანი ფასდაკლება ბავშვთა პროდუქციაზე, სამკურნალო კოსმეტიკაზე, თავისმოულის საშუალებებზე და სამედიცინო ტექნიკაზე. ფარმადეპო, ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხილარში მხოლოდ 7.77%-დან, ეფექტური 9.3%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. ფინგა ბანკის ფულადი გზავნილების აქცია დაბრუნდა. ჩაერთეთ აქციაში, იაქტიურეთ და მიიღეთ ფულადი პრიზები. შექმნით თქვენი გზავნილების ისტორია ფინგა ბანკში. დაგვირეკეთ ფიფქი 49-49. სოკოვანი ინფექცია მნიშვნელოვნად აზიანებს განსადაფრჩხილებს. ავსტრიული პრეპარატი ექსოდერილი წვეთებისა და კრემის სახით ღრმად აღწევს დაზიანების ადგილას და ეფექტურად ებრძვის სოკოვანი ინფექციას. ექსოდერილის მაღალი ეფექტურობა დასტურდება მისი 40-წლიანი გამოცდილებით მსოფლიო ბაზარზე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გახდი ექსპერტი ლიტერბეტზე. არ გამოტოვა შესაძლებლობა მიიღო ბინა ბათუმში უფასოდ. დიახ, სრულიად უფასოდ. თუ ხარ სპორტის მოყვარული და გჯერა შენი შესაძლებლობების
მაშინეს შენი აქცია. შეადგინე უფასო ბილეთები ყოველდღიურად. გააკეთე სწორი პროგნოზი და გახდი ექსპერტი ლიდერბეტზე. მიიღე წილი 150,000 ლარიდან და სუპერპრიზები. 4 iPhone X, 4 MacBook და 4 ბინა ბათუმში. ლიდერბეტი, შენი შესაძლებლობების სამყარო. 2-333-559. Radio Imedis sareklamo samsakhuri. Gai getwingi rekaut. Mobiuri nomrebis baza nomrebi.com. Radio Imedis partneri socialur kselebshi. nomrebi.com. Arasruli saati sponsoria TTSepti. გადაცემას განათლება რადიო იმედის დღის არხზე წარმოგიდგენთ New Vision University. New Vision University. შექმნილი შენი მომავალი. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ხოლმე ეთერში გრძელდება დღის არხზე განათლების შესახებ საუბრები. New Vision University Hospital-ის შესახებ საუბრობთ ამჯერად სერვისებზე, რომელსაც ახორციელებენ როგორც ონკოლოგიის, ასევე ოფთალმოლოგიის მიმართულებით. ბატონი ზურაბ ხეცურიანი, გაიცების სტუმარი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი და უგმისი მადლობა მას გაიცემაში მოგზანებისთვის. ქალბატონი თამარ გურაბანიძე, ოფთალმოლოგი. მამკა ხანთაძე, ტრადიციულად ეთერ სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი. კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ და ჩვენს მსმენელს შევახსენოთ, რომ გაიცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ ერთგვარად ტენდენციებზე ონკოდაავადების ცელების შესახებ, რამდენად არის გაახალგაზრდავებული დაავადებები, რა არის პრევენციის შესაძლებლობები, სადიაგნოსტიკო რასაშუალებები შეიძლება იყოს ყველაზე აპრობირებული და რამდენად არის საქართველოში ხელმისაწვდომი თანამედროვე სერვისები ამ მიმართულებით, მინდა აუცილებლად ვისაუბრო ბატონ ზურაბთან ამის შესახებ, თუმცა ქალბატონ თამართან გადავდივარ შეკითხვით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გაზემაში სტუმრობისთვის. ისევე როგორც ბატონ ზურაბს, თქვენც მინდა დაგისვათ დაავადებების გაახალგაზრდავებასთან დაკავშირებით შეკითხვები. რამდენად ხშირად აღებენ თქვენი ოთახის კარს ბავშვები, რამდენად გახშირდა პრობლემები სწორედ ამ მიმართულებით ბავშვებში ოფთალმოლოგია? დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, გახშირდა. ეს დაკავშირებულია ალბათ ცხოვრების წესთანაც, თუნდაც მშობლების და ბავშვების, რა თქმა უნდა. გაჯეტებთან ურთიერთობა არის ერთ-ერთი მიზეზი ამისა. ხშირად მშობლებს როცა ვეუბნებით, რომ რაც შეიძლება მოარიდეთ, არ არის აუცილებელი, თქო, 1 წელს 2 წელს ბავშვი კონდეს, ამასთან ურთიერთობა, ხო, გაჯეტთან ცოტა ვე უჭერთხოლმე ამისა შეიძლება საყვეთოთ, ხო? წარმოუდგენელია თითქოს დღეს კი აი ამის გარეშე ბავშვს ვაჭამოთ, თუნდაც რაღაც საჭმელი. თუმცა საკმაოდ მავნებელია, ვინაიდან რადგანაც იწვევს თუნდაც მარტივ თვალის სიმშვალეს, გარდა თვალისა ზოგადად მოქმედებს ძალიან ბავშვის ფსიქიურ ჯანმრთელობაზე. ვურჩევთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები დრო გაატარონ და რაც თავარია სკოლამდე, სანამ სკოლაში წაიყვანენ, სანამ ბაღში წაიყვანენ, მოგზარდნენ ოფთალმოლოგთან, გაიარონ კონსულტაცია, თუნდაც რაიმე უხეში პრობლემა თუ არის, აი ამის როგორ შეიძლება გამოვავლეთ? აი რა არის მიმანიშნებელი იმისა, რომ სკოლის ასაკის ბავშვებში უფრო მარტივია ამის გამოყვეთა, ხო? თქვენ სასწავლო ნივთებთან უფრო ახლოს ცდილობთ რომ იყოს და ასე შემდეგ. აი ბაღის ასაკის ბავშვებთან როგორ შეიძლება მიხვდეთ, რომ მას რაიმე ტიპის პრობლემა შეიძლება ჰქონდეს ამ თვალსაზრისით? ვურჩევთ. როდესაც აი თვითონ ბავშვთან თამაშის დროს სადონ აფარო ხან მარჯვენა თვალზე ხელისკული, მარცხენა თვალზე დააკვირდნენ ამ ბავშვის რეაქციას ამასთან. ძალიან ხშირად არის თუ ბავშვს აქვს ხედულობითი პრობლემა რაიმე უხეში, რომელთაც ერთი თვალით გაცილებით უფრო ცუდად ხედავს, ვიდრე მეორეთი, აქვთ ხოლმე ესეთი უხეშად იშორებენ დედის ხელს ანტიბიოტიკებით. უნდა დავესტო დღეს როგორც კი მივალ სახლში, ეგეთოდი. არის ხოლმე ეს მომენტი და დააკვირდნენ, რამდენად ჭუტავს ბავშვი თვალს, აი ცდილობს ფოკუსირება მოახდინოს. ზოგჯერ მგონია, რომ რაღაცა ჩვევაში მაქვს, ხო, გადასული და ესე იგი, მე მგონი მეც უნდა შემოვალო თქვენი ოთახის კარი, ხო? აბსოლუტურად, სიხარული თემა. ნინი, ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ციგნის თემაზე, თუ გახსოვთ და რო ვიკვლევდი ამ კეთხვის საკითხებს, ხო? რაღაც ძალიან ბევრი ლიტერატურას გავეცანი და აღმოჩნდა, თვალი ყველაზე რთულ ოპერაციებს ასრულებს კითხვის დროს. როდესაც კითხულობს ტექსტს. და საოცარ რაღაცას აკეთებს ოპერაციას, რომელიც არის ძალიან რთული, მაგაზე მე ჩვენ თალკე ვისაუბრებთ. აუცილებლად, მაგრამ ჩემთვის აი თავარი არაღი,
სამუშაო იარაღი გამომცემელი ვარ, არის თვალი. სხვა არა მაქვს, უნდა ვიკითხო ბევრი. სხვა ის არის. მე რა მაინტერესებს, ის რამე ან ვარჯიშები თვალისთვის რო არ დაიღალოს, ან ამ ტიპის რაღაცები თუ არსებობს ზოგადად, აი რომ ურჩიოთ, აი ამ ვისაც მეტი კითხო უჭერს. ეხა გაჯეტებთან რაც არის, ამას ჩვენ ვერ გავექცევით. კაცობრიობა ეს სტრაფი ნაბიჯებით მიდის და უფრო მეტი და მეტი შეიქმნება და აქაც ალბათ ორგანიზმი თვითონ გადაწყვეტს რაღაცებს. რაღაცა კონკრეტული ქმედებებით შევამციროთ ზიანი. თუნდაც მთელი დღის განმავლობაში მონიტორებთ ან გვიწევს ჩვენ იცი როგორ არის, აი მარტივი მაგალითია. მე-19 საუკუნიდან, აი უფრო მე-20-დან ადამიანის კუნთის მასა მცირდება. ეს ცხოვრების პირობებმა შექმნა, იმიტომ მანამდე ფიზიკური შრომა გაცილებით მეტი უწევდა ვიდრე ახლა თითქმის თითებზე ჩამოსასწრული თვითონ ბუნება კარნახობს. ბუნებრივი ალბათ თვალის შემთხვევაში ასე იქნება, იმიტომ სხვა გამოსავალი არ არის. ეს გაჟეტები სულ იქნება და იქნება. ვერჩიეთ რა გავაკეთოთ, ცხარე დებატები გამოიმართება პიკოს ჩემსა და მამუკაშოვის. რა თქმა უნდა, უნდა ვეცადოთ რომ ეს ყველაფერი იყოს დოზირებული, იყოს სწორად. თუ სამუშაო გრაფიკი მაქვს ასეთი, ვერ განსაზღვრავს ის შემთხვევაში მე ამას და ამიტომ კონკრეტული შეიძლება ვურჩევთ თუნდაც აი ბანკის თანამშრომლებს, რომელსაც მთელი დღე უწევთ მონიტორთან. რაღაც პერიოდი თუ აქვთ შუალედი, ცოტა ხანი უბრალოდ დახუჭონ თვალი. რა თქმა უნდა, იხმარონ ნებისმიერი სახის დამატენიანებელი წვეთები, რომელსაც ჩაიწვეთებენ ცრემსროვე ძახი. ნატურალური ცრემსროვეა. ნებისმიერი სახის, ნებისმიერი წარმოების ოღონდ ჩაიწვეთ, ამიტომ ეს სიმშრალეს აქ გარკვეული ფორმები ხო? თავიდან არის უბრალოდ უცხო სხეულის შეგრძნება, წვა. შემდეგ უფრო შორსწასული ფორმები გაცილებით უფრო დიდ დისკომფორტს უქმნის როგორც პაციენტს, ასევე ექიმს, ამიტომ რომ რაც არ უნდა დავუნიშნოთ, შედეგი უფრო რთულად მისაღწევია პაციენტისთვის სასურველი, ასევე ექიმისთვისაც სასურველი. მე დავაკვირდი რომ როდესაც ბავშვებთან დაკავშირებით მქონდა შეკითხვები პედიატრთან, მე მირჩა რომ ეზოში გაეტარებინა დიდი დრო, იმიტომ რომ თქვა ამ დროს თვალის ვარჯიში, თქვა თვალიერება მუდმივი იყო ძალიან კარგი, მაგრამ მე ამ ბოლო დროს ძალიან საინტერესო რამეს დავაკვირდი. ქუჩაში როდესაც დავდივარ, ისე მაქვს მობილურში თავი ჩარგული და ჩემი მსგავსი არის ძალიან ბევრი ადამიანი. შეესაბამისად თუ გარეთ ვიმყოფებით, მაინც გაჯეტებთან გვიწევს ურთიერთობა და როგორ რა გავაკეთოთ და ასე ბატონ ზურაბსაც მინდა ვკითხო ცეც ჩვენ საუბრობდით თამარმა აღნიშნა ყვებასთან ყვების პარალელურად გაჯეტების ყურება არის ცუდი თქვა იგივე თვალის მიმართულებით. აი ამ დროს რა ხდება, რამდენად იღებს ორგანიზმი და ამბობენ ხოლმე რომ არ ერგება ამ დროს და ბიბიული ყვებისთვის არის ზუსტად მაგის როცა კონცენტრირება არის ყვებიზოს ადამიანი ან კითხულობს ან უყურებს ან პარალელურად სხვა საქმე და ეს დაკავებული არც ის ხარისხიანი გამო, არც ის საქმე, რასაც აკეთებს და ყვებით საქმე უნდა ირღვევა თავის ტვინისკიდან სისხლის იმპულსების გადაცემა, სისხლის მომარაგება, უჩანსლავის ყვები მომენტისთვის კონცენტრირება დაკარგულია და არ არის სასურველი და მიზანშეწონილი ყვების დროს რაიმე სხვა საქმის კეთება, თუნდაც ინტელექტუალური ან ფიზიკური რაიმე სამუშაოს შესრულება. ძირთადი რჩევები და რეკომენდაციები მინდა გავაერთიანოთ და ასევე რა სადიაგნოსტიკო საშუალებებია ხელმისაწვდომი ნიუჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალისტვის, როგორც ოფთალმოლოგიის, ასევე ონკოლოგიის მიმართულებით. ნიუჟენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში ფოქს უახლესი თანამედროვე აპარატურა, რომელიც პრინციპში თბილისის საქართველოს მასშტაბით რამოდენიმე კლინიკაში შეიძლება იყოს. ერთ-ერთი აპარატი არის მგონი, ერთი არის ერთ-ერთ კლინიკაში და მეორე ჩვენთან. კი, ეს არის ოსიტის ოპტიკო-კოჰერენტული ტომოგრაფი. და ცვლის ჩვენს ცხოვრებაში. ჩვენს ცხოვრებაში ეს აპარატი პირველ რიგში არის სადიაგნოსტიკო საშუალება, როდესაც ბადურაზე გვაქვს ბადურის ცენტრალურ ნაწილში რამე პრობლემები. მასულ პაციენტებს უკეთდება კვლევა, რის შედეგადაც ანუ ჩვენ ვადარებთ როგორ ვთქვა, დინამიკაში. მონიტორინგი ხდება მონიტორინგის მიმართულებით. კი, ბატონო. ნებისმიერი ასაკის პაციენტის მიღება შეგვიძლია, დაწყებული 0
თვიდან დამთავრებული ხანდაზმული პაციენტებით, ასევე გვაქვს რამოდენიმე სასკრინინგო, ესე ვთქვათ, პროგრამა ქრონიკულ დაავადებებში, ესე არის შაქრიან დიაბეტი დაავადებულ პაციენტებს ვიღებთ, ასევე გლაუკომის სკრინინგი ხდება ჩვენთან და მას ვაკულის ასე კონკრეტულად ის რომ სახელმწიფო აფინანსებს ამ პროგრამებს და შესაძამისად იმ ჯგუფს, რომელიც არის ამ თუ იმას ეკონომიკურ კატეგორიაში შეუძლიათ მიმართონ ნიუ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალს და მიიღონ შესაბამისი პროცედურები ოფთალმოლოგიასთან მიმართებაში. სკრინინგი ხორციელდება ონკოლოგის მიმართულებითაც ბატონზურებს. დიახ, ნიუჯენი საუნივერსიტეტო ჰოსპიტალს გააჩნია დიაგნოსტიკის სრული სპექტრი, რომ დაწყებ როგორც ენდოსკოპიური სამსახური, სადაც ხორციელდება ნებისმიერი გლუ ორგანოს ენდოსკოპიური კვლევა, გასოსკოპია, კოლონოსკოპია ურულოგიურ პაციენტებს, ასევე სასუნთქების ბრონქოსკოპიული კვლევა, ასევე სრული რადიოლოგიური სამსახური თავის გამოცდილი სპეციალისტებით, არც კომპიუტერული ტომოგრაფია და მაგნიტურ-რეზონანსული კვლევა წარმოადგენს პრობლემას. ანუ მოსული პაციენტი ჩვენს კლინიკაში მიიღებს სრულყოფილ გამოკვლევას, როგორც ენდოსკოპიური მიმართულებით, ასევე რადიოლოგიური კუთხითაც. რა არის ძირითადი რეკომენდაციები, რომელთაც უშვებთ თქვენს პაციენტებს? მთავარი რჩევები, რეკომენდაციები ამ დროს რაც უნდა გავითვალისწინოთ? დიახ, პაციენტები შეიძლება დავყოთ ორ ჯგუფად, რომლებიც საჭიროებენ ქირურგიულ ჩარევას ან რომლებიც მხოლოდ კონსერვატიული და მედიკამენტური კურნალობით, ასე ვთქვათ, აგრძელებენ, არა მარტო ონკოლოგიური, არა ონკოლოგიური პაციენტებიც. Ну, ოპერაციულ შემდგომ პერიოდში განსაკუთრებული კვების რეჟიმი და განსაკუთრებული მოვლა სჭირდება განსაკუთრებით პირველ თვეებში ასეთ პაციენტებს. განსაკუთრებული კვების. დიახ, ადვილად გადასამუშავებელი, ადვილად მოსანელებელი საკვების მიღება დღეში რამდენჯერმე და ცოტა მცირე ულუფები და ასე ვთქვათ და რა თქმა უნდა, უკვე თვეების პირველ წელიწადს განსაკუთრებით წელიწადში რამდენჯერმე საკონტროლო კვლევაზე ვიბარებთ ხოლმე ოპერაციის შემდგომ პაციენტებს. რომ არ გამოგვეპაროს დაავადების ეციდივი, რომელიც მას ახასიათებს ხოლმე. დიაგნოსტიკიდან კურნალობი დასრულებული, მათ შორის ქირურგიული, არის სრული სპექტრი ხელმისაწვდომი ჰოსპიტალში. კი ბატონო, მოგესალმებით, ონკოლოგიური პროფილი არ არის, არ მოიცავს მარტო კურნალობის ერთ მეთოდს, ან ქირურგიას, ან ქიმიოთერაპიას, ან სპირულთერაპიას, ეს მულტიდისციპლინური დარგია, სფერო, ასე თქვა, ჩვენ ყველა პაციენტთან ინდივიდუალურად გავდივართ ყველა დარგი სპეციალისტების კონსულტაციას და მხოლოდ შემდგომ კონსილიუმის გზით იგეგმება ესა თუ ის ჩარევა ქირურგიული თუ თერაპიული თუ აღზარდით სხეულ თერაპიაზე. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს ასე ვთქვათ გუნდური მუშაობის პრინციპი დამახასიათებელია ჩვენი კლინიკისთვის. რაც შეეხება არანაოპერაციულ პაციენტებს, რომელსაც მხოლოდ ეჭვი ჰქონდათ რაიმე დაავადებაზე თუ რაიმე არსებობაზე და რომელთაც გამოირიცხება თქვა დიაგნოსტიკის მეთოდებით, რა თქმა უნდა მათ ვიბარებთ გარკვეული პერიოდის მერე თავის დაზღვევისთვის და იმისთვის, რომ რაიმე ახალი, რაიმე არ გამოგჩეს და ყურადღება არ მოადო. შევეჯამოთ ჩვენი საუბარი და მთავარი რჩევები და რეკომენდაციები კვლავ მინდა გთხოვოთ, თამარ, როგორ დავიცვათ თავი თანამედროვე გამოწვევებისგან, რომელიც ამ შემთხვევაში ბეტონიზურების შემთხვევაში არის იდენტური, რადგან თანამედროვე გამოწვევები ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე გვაყენებს და ჩვენი მთავარი ამოცანა როგორმე შევამციროთ ზიანი, ხო? პირველ რიგში საკუთარ ორგანიზმს. მე ესე ვყოფ ხოლმე პაციენტებს, პასუხისგებლიანი პაციენტები და უპასუხისგებლო პაციენტები. საკუთარი თავის და თავისას და ახლობლებისას, იმიტომ შენ თვითონ ნაცნობიერო, ხო? რაც უფრო ადრე მიყოლება. მე პრობლემას მარტო შეხო არ გიქნება, ოჯახის წევრებს პრობლემა ერთმა. საერთოდ ტენდენცია რამდენად შეიცვალა? მე მახსოვს რომ მაგალითად ბებო არასოდეს მიდიოდა ხოლმე ექიმთან და მეზობლებს ნათესავებს ეკითხებოდა, ამა თუ იმ პრობლემის დროს რა მიიღეს? კი, თვით მკურნალობა კიდევ უფრო დამაზიანებელია, მე თვითონ გითხავ ვიდრე. ამასთან დაკავშირებითაც მინდა გითხოთ. რა თქმა უნდა, ცხოვრების ჯანსაღი წესი, ასე თქვათ, კვების რეჟიმის მეტნაკლებად დაცვა, ჯანსაღი საკვების მიღება, აქტიური ცხოვრების წესი წარმოადგენს პრევენციის ერთ-ერთ მეთოდს, ასე თქვა, და საშუალებას თავიდან ავირიდოთ ასე თუ ის დაავადების განვითარება. ხოლო რაიმე ჩივილების აღმოჩენის შემთხვევაში დროულად უნდა მიმართოთ შესაბამისი დარგის სპეციალისტს და აქედან გამომდინარე, თუ კი დადგინდა რაიმე სახის პათოლოგიის არსებობა, ყოველთვის თავიდანვე აღმოჩენილ და დადგენილს უფრო ნაკლებად გართულებული და ნაკლებად პრობლემურად მიმდინარეობს შემდგომისი უნალობა. პრობლემა პროფილაქტიკურ კვლევებს რამე ტიპის, ვთქვათ, ციკლი ახასიათებს? კი ბატონო, უფრო ხელმისაწვდომი და უფრო იოლია პაციენტისთვის თავიდან ნაკლებად ინვაზიური კვლევის მეთოდები, როგორიცაა ულტრაბგეიტი, რენტგენოლოგია, თუმცა რა თქმა უნდა ის ყველა ორგანოს ვერ მოიცავს, ამიტომ როცა ვთქვათ პაციენტს აქვს გულძმარვა, ან უჯის მოქმედების გაძნელება, ან ზოგჯერ სისხლიანი, ან რაღაც გავსი ტიპის
პრობლემები, მაშინ უკვე ენდოსკოპიური შედარებით ცოტა დისკომფორტია, მაგრამ აუცილებელია ესეთი კვლევის მეთოდები და უკვე ისიც უნდა ჩართოთ. აქედან გამომდინარე კომბინაცია ორივე, არაინვაზიური თუ ინვაზიური მეთოდებით დიაგნოსტიკას აქვს დიდი მნიშვნელობა. შესაბამისად პრობლემიდან გამომდინარე. იახ, იახ. თამარ. იგივე ვიტყვი პრინციპში პერიოდული ვიზიტები. სპეციალისტებთან, მათ შორის ოფთალმოლოგთან. აი როგორ მაგალითად 6 თვეში ერთხელ, წელიწადში ერთხელ. უნდა წელიწადში ერთხელ. რომ მე არასდროს მახსოვს, რომ ჩემს პედიატრს ეთქოს ოფთალმოლოგთან ვიზიტზე, იქნებ წაგეყვანა ბავშვი ყოველი შემთხვევისთვის. ანუ ეს კულტურა ამიმართულებით არ არის მაღალი. არ არის მაღალი და ალბათ ოჯახის ექიმებს და პედიატრებმა უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს ამას თავიდანვე, როდესაც რახან გახშირდა ეს და პათოლოგიები თვალის, ამიტომ უმჯობესია მივიყვანოთ, ნახოთ, მესმის რომ რაღაც გარკვეულ ალბათ ხარჯებთანაც არის დაკავშირებული და დღევანდელი საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობიდან ცოტა მშობლებს ალბათ სასკოლო ასაკის ბავშვებისთვის სახელმწიფო საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში აფინანსებს გარკვეული ტიპის ვიზიტებს. ნამდვილად არის. მისი მადლობა. ამიტომ მშობლებს ვურჩევ რომ მივიყვანოთ ბავშვები დროულად. ვიყოთ ყურადღებით და დროული მიმართვიანობა ექიმთან ძალიან ბევრ პრობლემას აგვეცილებს თავიდან. რა თქმა უნდა. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისთვის. თამარ გურაბანიძე, ოფთალმოლოგი, ონკოქირურგი ზურაბ ხეცურიანი. ძალიან დიდი მადლობა, მამუკა. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. ჩემთან ერთად გადაცემაში განათლება დღის არხზე ნიუჯენ საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის წარმომადგენლები გვსტუმრობდნენ დღეს. უღრმესი მადლობა, გემშვიდობებით დროებით.